საღამოშტობის ამოკლედ გილოცავთ მარხვის დაწყებას და მე გადავწყვიტე ასეთი რამე რომ არის ესეთი ციგნი სათნოებად მოყარეობა ანუ არის კიდე მშვენიერებად მოყარეობა ქვია მას და შიგნით არის მოკლედ წმინდა მამების ნა ისე იგი განცდილი წმინდა მამების მიერ სულიერი კანონები ჩვენ ბევრჯერ გვითხოვს რომ ჩვენ შეიძლება სხვადასხვა კანონებს ვიცნობთ მაგრამ ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არის ის რომ ჩვენ არ ვიცნობთ სულიერ კანონებს როგორ უნდა იმოქმედოს ადამიანმა ამ თუ იმ შემთხვევაში ამიტომ აი მამები თავისთავად სახარების სულიდან გამომდინარე აი ამ ცხოვრების წესს გვასწავლიან როგორ უნდა ვიცხოვროთ აი როგორი არის ეს ცხოვრება და აი არის ესეთი მოკლედ ესე გავაკეთოთ რომ არის ბოროტების რვა გულიზრახვის შესახებ ესენია მოკლედ რვა გულიზრახვა ბოროტების რვა გულიზრახვა არის დღეს ვისაუბრებთ პირველ მათგანზე ეს არის ნაყროვანება პირველი რაც არის და შემდეგ დანარჩენი არის მოკლედ სიძვა, ვერცხლის მოყარება, მრისხანება, წუხარება, მოწყინება, დიდების მოყარეობა და ამპარტაონება იქნება ბოლოს. ამიტომ აი თითო შეხვედრაზე ამ კვირაში მოკლედ ხუთი კი გვექნება ესე ხუთჯერ შევხვდები და შევეცადო თითოულზე მოკლედ და გავიგოთ რა იცით მამები რას ფიქრობენ ამაზე, მამები როგორ გვასწავლიან ამას და როგორ ვიცხოვროთ. აი რა ასნიშნავს, ანუ პირველი დავიწყოთ მოკლედ ნაკროვანებაზე. მე მცირეოდენ ისე იგი იმას გავაკეთებ ხოლმე, რაღაც მცირედი ჩართვას გავაკეთებ ხოლმე, დანარჩენი ტექსტი არ არის დიდი, სულ რაღაცა ორი გვერდი არის და იქიდან გამომდინარე მოკლედ ესე შევეცადოთ და ვისაუბროთ. მოკლედ პირველი რაც შეგვიძლია თქვათ, აი ესეთ რაღაცას წერს კასიანე რომაელი. წმინდა მამებისგან რაც მიღებული გვაქვს თუმცა მათ არც მარხვის ერთი კანონი, არც საჭმლის მიღების ერთი წესი, არც თუ ერთი და იგივე ზომა გადმოუციათ. გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა ყველა ჩვენგანის შემძლეობა. ასევე როგორც ასაკი, უძლურება თუ უფრო ფაქიზი აღნაგობა სხეულის. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მარხვა უნდა იყოს ადამიანისთვის, ანუ გათვლილი უნდა იყოს, მამები გვეუბნებია რომ ერთი წესი არ დაუდგენიათ მათ, მიხვდით? ანუ არის ყველა ადამიანს აქვს განსხვავებული მდგომარეობა. ეხლა ნახეთ როგორ არის ჩვენს ეკლესიაში არის გარკვეული ტიპი კონური წესი, ხო? ვიძახით რომ აი ესე უნდა ვიმარხულოთ, თქვათ, აი აქ არის უცხი მომარხვა, მაგრამ აქ ამიტომ არსებობს მოძღვარი და ამიტომ არის სასულიერო პირი, რომ ყველას ინდივიდუალურად უნდა შეეძლოს საკუთარი მოღვაწეობა და ღვაწლი. ანუ გვაქვს ჩვენ პერიოდები, როდესაც ისე იგი ჩვენ უძლურად ვართ შეიძლება, აი წავიკითხავთ მერე, შეიძლება უძლურად ვართ და ამის გამო ჩვენ არ შეგვიძლია სრულყოფილად ვიმარხულოთ, მაგრამ არიან ადამიანები, რომელთაც რაღაცა უფრო მეტი შეძლეს, ანუ მათი სხეულიც, მათი პირა, ისე იგი აღნაგობა ხელს უწყობს მათ და ამიტომ შეუძლიათ უფრო მეტი ღვაწლს მოკიდონ ხელი. მაგრამ მთავარი ეხლა რომ რას გვეუბნება კასიანე რომაელი, რა შემთხვევაში არის შესაძლებელი მოკლედ ამის ისე იგი განხორციელება. მთავარი არის ეს ამ მუხში რომ არც თუ ყველასთვის ერთიაო განსაზღვრული. მიხვდით? ანუ ყველასთვის არის განსხვავებული მათი აღნაგობის, ნახეთ როგორ წერია, ხო, მათი შემძლეობა სხვასევეა. ასაკი სხვა არის, ხო, ბავშვია, ახალგაზრდა, ვიღაცა, ანუ სხვა მდგომარეობა აქვს, ხო, უძლურება აქვს ვიღაცასა და ვიღაცა ძალიან ფაქიზი აღნაგობა აქვს. აი რაღაცა სუსტი არის რაღაცა მისი იმით, რა ქვია, აღნაგობით, ამიტომ ისე იგი ეს ყველაფერიო გასათვალისწინებელი არის. ახლა შემდეგი ერთი მიზან დასახულობა გადმოგვცეს ყველას, ანუ მიზანიო არის ერთი. ვინ როგორ იმარხულებს, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რას როგორ აიღებს გვაც, მაგრამ ერთი მიზან დასახულობა აქვს მაინც ყველასო. ყველა ვინც ამას მიიღებს, იმას მიიღებს, ჭამს თუ არ ჭამს, ერთი მიზან დასახულობა აქვს, რომ ეს არის გავერიდო დანაყრებულობას და უარყოთ მუცლის სიმაძღრე. ანუ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის რომ ანუ მარხვის საჭმელთან ჩვენი დამოკიდებულება არის მნიშვნელოვანი რომ მხოლოდ და მხოლოდ ეს მიზანდასახულობა აქვს მას რომ ეს არის გავერიდოთ დანაყრებულობას ანუ აი
ესე რომ ვთქვა, ანუ ჩვენ იმაზე რა, ჩვენ იმაზე ვთქვა, სიმაძღრე ხო წერია პირდაპირ, აი სიმაძღრეს არ უნდა მიაღწიო ადამიანმა. ანუ ჩვენ როგორც აი ჩვენი ენით რო ვთქვა, მაშინ უნდა ადგე ტრაპეზიდან, მაშინ უნდა ადგე სადილიდან თუ აღშმინდა, როცა ჯერ კიდევ მიხვდით, ანუ ჯერ კიდევ შენ ადამიანს შეგიძლია რომ კიდე მიიღო და მიირთვა ეს. იმიტომ რომ აი აქ როგორ რაღაცა იცით, არა მარტო აქ ფიზიკური რამ წყდება, აი მე საჭმლიდან გამომდინარე კი არ არის მარტო, ეს არის აი საკუთარ თავს უარი უთხრა. აქ სული მეფობს უკვე ხორცზე, მიხვდით? ანუ მინდა ჩემდობას უნდა, მაგრამ აი ჩემმა სულმა უნდა გამოიჩინოს და თქვას, რომ საკმარისია. და აი ხშირად არის ხოლმე ესეთი რამ, ეხა მერე წავიკითხავთ, რატო არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და რამდენად უყურადღებოები ვართ, როცა ამას არ ვაქცევთ ყურადღებას და რას იწვევს ეს ადამიანებში. აი შემდეგ მოკლედ ამაზეც მივალთ აუცილებლად, ხო? ეხლა ნახეთ რას გვიწერს კიდე. ვინც უზომოდ ახანგრძლივებს მარხვას, ანუ ახანგრძლივებს ნიშნავს, ისე იგი რაღაცა გადამეტებულ მარხვას ნიშნავს, ხო, რაღაცა. ვინც უზომოდ ახანგრძლივებს მარხვასო, ხშირად ზომაზე მეტად ეტანება შემდეგ საჭმელს. ანუ ნახეთ, როდესაც ვიღაცა ადამიანი ისე იგი დაიწყებს მარხვას და წყალზე და პურზე არის და იმაზე არის, ნახე რა საფრთხედება მის წინაშე. ანუ ისე იგი მერე უფრო მეტს ჭამს. ისე იგი ითმენს, მაგრამ შემდეგ როდესაც გავა ეს მარხვა, მერე იწყებს ისე ჭამას, რომ ისე იგი არც ეს შიმშილი, ესე რომ ვთქვა, იმიტომ რომ ამას მარხვას ვეღარ დავარქმევთ, არც ეს შიმშილი და მერე კიდე რასაც აკეთებს, მისთვის არანაირად უკვე აღარ არის სასარგებლო. აღარ არც მარხვაა სასარგებლო უკვე, იმიტომ რომ ამას ქვია შიმშილი და იმის მერე რასაც მერე დაიწყებს ესე რომ მიიყრის და ჭამოს, ისიც სოდვათ ექცევა მას, იმიტომ რომ ის აუცილებლად ნაყროვანებაში ჩავარდება. და ნახეთ, რის გამო სხეული ზოგჯერ მეტის მეტი უჭმელობით მოუძლურდება და სულიერი მსახურებათა მიმართ უფრო მცონარე ხდება. ანუ მიხვდით, ვიღაცა დაიწყებს ესე წყალზე და პურზე არის, გამოეცლება მთელი ძალები, აღარ შეუძლია აღარც მეტანის კეთება, აღარ შეუძლია აღარც ლოცვაზე დგომა, აღარ შეუძლია მოკლედ შრომა, ესე რომ ვთქვათ, სულიერი და ფიზიკური შრომა, და ისე იგი სულიერ მსახურებათა მიმართ მცონარე ხდება. მცონარე ნიშნავს ისე იგი ზარმაცდება მერე გამორიცხვა, ამიტომ რომ ასეთი ისე იგი ესე რომ ვთქვათ გაუთვლელობის გამო რა შენ ძალას რა შენ რა ძალები შეგწევს, აუცილებლად ადამიანს გამოეცლება ეს ძალები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს გაითავისოს ადამიანმა. და მერე არის ზოგჯერ კი იგი საჭმელთა სიუხვით დამძიმებული, აი უკვე მერე რო გავა უკვე ეს მარხვა და მერე უკვე ისე იგი ამ ისე იგი მოკლებულობის შემდეგ, როდესაც ის უკვე დაიწყებს მოკლედ საკვების მიღებას, საჭმელთა სიუხვით დამძიმებული მოწყინებასა და მოშვებულობას შთაუნერგავს სულს. მერე არის ანუ რო ჭამას რომ მიეცემ ადამიანი, მერე მოწყინება, აუცილებლად მოწყინება შემოდის მასში და მოშვებულობა. მიხვდით, აი რაღაცა რო როგორ გითხათ, ახლა ჩვენ ხო ვიცით, ანუ რაღაც მშირად რო ხარ ადამიანი და საჭმელს ოდესაც მიიღებ, აი მაშინ თითქოს მოეშვები ხოლმე, ხო, რაღაცა ყოველთვის უნდა ხოლმე, იმიტომ რომ ეს ჩვენში ცხოველური რაღაცა ის არის და მერე დასვენება გინდა უკვე ადამიანს და მერე უკვე სხვადასხვა მოკლედ რაღაცნაირად, ანუ გინდა რომ წამოწვე, გინდა რომ მოკლედ, ნუ ესე რომ ვთქვათ, რომ შეირგო ადამიანმა ეს საკვები, ხო? ამიტომ ადამიანი ხდები ეს. ანუ მიხვდით რაზეც არის, ხო, საუბარი? ისე იგი გადამეტებული მარხვა და რაღაცა ეს თავისთავად თუ კი არ კონტროლდება, ის მერე იწვევს რას? აი ხო გვინახავს ჩვენ ამდენჯერ არის ხოლმე, რომ ისე იგი ბევრჯერ უთქვამთ ადამიანებსო, აღდგომა გასული არ არის, ჯერ ხომ მიხვდი რომ ისე 12 საათი მოდის და 12-დან უკვე ხსნილია, ისე იგი იმდენად ადამიანი უკვე რომ იმაზია გან, ისე იგი განა ის რომ მან შეძლო ისე იგი დაამარცხა საკუთარ თავში საჭმლისადმი და ანუ თავშეკავება კი არის სწავლა. იმდენად იმასახნა, ისე იგი საკუთარ შინაგანი დაჭიმა, რომ ახლა რო აეშვება მოკლედ და დაიწყებს საკვების მიღებას, ისე იგი ისიც სოდვათ ექცევა. ანუ გამოდის რომ მარხვის დროსაც სოდვაში იყო ადამიანი, იმიტომ რომ შინაგანად არ დაუმარცხებია მას, ანუ შინაგანის სწორი განზრახულობა არ ქონია მას და მარხვის მერეც თავისთავად ის ჩავარდება აუცილებლად სოდვაში. და შემდეგი, თქვენ ისიც რომ ზოგი
ორი საწყაო პურის ჭამის შედეგად კვლავ მშიერია. ანუ ეს აღნაგობაზეა უკვე. როდესაც თქვა, რომ მეტისა და ნაკლების ჭამა, მე ხსნის, რომ თქვეს ისიც, რომ ზოგიო ორი საწყაო პურის ჭამის შემდეგაც კვლავ მშიერია. ანუ საწყაო უფრო მეტი არის. Დაახლოებით 300 გრამამდე არის, ანუ პური 300 გრამ პურს ნიშნავს, 200 რაღაცა გრამი, 279 თუ რაღაც ესე გრამობით არის. ანუ ზოგიო რო შეჭამსო, ისე იგი ორ საწყაო პურსო შეჭამსო, ისე იგი მაინც მშიერიაო. ზოგი კი ერთ საწყაოს რომ შეჭამს, ან და 6 უნციას, უნცია ძალიან ცოტა არის, 20 გრამს ნიშნავს, ანუ დაახლოებით 20 გრამი 1 უნცია და დაახლოებით 120 გრამ პურზე აქვს. ლაპარაკი უბრალოდ ციფრებს, ამიტომ გეუბნებით, რომ განსხვავება რო იგრძნოთ ამიტომ, თორე ამას არსებითი მნიშვნელობა თვითონ ციფრებს არ აქვს. უკვე ისაო დანაყრებულია, ანუ დანაყრებულია ადამიანი. როგორ ესე იგი ნიშნავს რა, იცი? ადამიანს შეიძლება ხომ ეხვდით ისეთი ორგანიზმი ქონდეს, რომ მისთვის, რომ მან შეინარჩუნოს უბრალოდ სახ იმისი ძალები, რომ იმსახუროს, ილოცოს, ანუ უფრო მეტი ჭირდება. აქ რაზეა ლაპარაკი? ორი ადამიანი რო დავაყენოთ სხვადასხვა აგებულებისა, შეიძლება ეს აგებულების ადამიანი იმდენად ცოტა შეჭამოს მეორეზე, მაგრამ სიმაძღრე დაეუფლოს, მაგრამ მეორე ადამიანმა ნაკლები შეჭა, იმაზე ბევრად მეტი შეჭამოს, მაგრამ ის არ მივიდეს სიმაძღრემდე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რასაც იძახის, რომ ჭამა არ ჭამის საკითხი არ წყდება, ხომ იხდით, ესე იგი გრამობით და არ წყდება იმით, იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი, რომ ჭამოს ადამიანმა იმდენი, რომ აი როდესაც წამოდგება ფეხზე, ხო, ლოცვა შეეძლოს. მიხვდით, განწყობა რო არ შეექმნა შინაგანი, რომ აი მოშვებულობა, როგორც მოწყენილობა და მოშვებულობა, აი რაღაცა თითქოს მოეშვები ადამიანი და შემდეგ მოკლედ მიეცემი რაღაც ცონარებას და ძილს. და აი ეს არის ზუსტად, რომ მუცლის სიმაძღრემ არ შეგვაცდინოსო. მუცლის სიმაძღრემ და აი იგავთა წიგნში მოყავსო, ვინმე მართვასო, წმინდა წერილიც უნდა იყოს აქ ჩართული და წმინდა წერილს თავს, ისე იგი კასიანე რომაელი და იძახის, ანუ იგავში არის, იგავთა წიგნში, სოლომონის იგავებში არის, ნუ სწდები მაძღრობითა გულისაით, ანუ ნუ შეცდებიო გულის მაძღრობითო, ანუ წმინდა წერილში არის ეს ყველაფერი და არა უბრალოდ ვიღაცის, ანუ ამ ადამიანის, ისე იგი ამ წმინდანის თავისი ნაზრები არის, ის სათავეს იღებს წმინდა წერილიდან. ახლა შემდეგი, არ წარგიტაცოს პირის გემომ, რადგან არა თუ მარტოოდენ საჭმელთა სახეობის ნაირგვარობას, არამედ სიუხვისოდენობასაც შევია სიძვის ცეცხლოვანი ისრების ანთება. აი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც არის ეს, აი გახსოვდეთ ყველას ჩვენ, ისეთ როგორ არის ხო, მე ახლა ისეთ საკითხებზე ვისაუბრებ ძალიან ღიად, უკვე ამაზე ისე იგი ესე ვიტყვი მორიდებულად, მაგრამ რა თქმა უნდა ისეთი აუცილებელი სათქმელი რაც იქნება იმას ვიტყვი. აი მაძღრობა დღეს ამიტომ არის, ახლა დღეს აღსარებაზე რომ მოდიან ადამიანები იმ საკითხს, აი იმ ცხოვრებას, რაც მათ ისე იგი აი შინაგან ვნებით ცხოვრებას ეხება, ეს იქნება თუ ისე იგი ოჯახში ცოლქმრული ცხოვრება თუ ზოგადად, ანუ ახალგაზრდები რომლებ, ანუ აგებულება ისეთი ადამიანის ეს სულიერი კანონი არის. მაძღარ ადამიანს, მიხვდით, მაძღარ ადამიანი თუ კი ვერ დაამარცხებს სიმაძღრეს, აუცილებლად მეორე ის არის მოდის, რომელიც არის მოკლედ სიძვის ის არის. ანუ ეგრევე, ანუ გულის თქმები აენთობა ეგრევე. ჩვენი ახალგაზრდები ზოგადად ამიტომ არიან გამოუცდელები ამ კუთხით, მეხვდით, რომ ისინი, ანუ ეს სულიერი კანონებია. ეს კი არ არის კანონები, რომ რაღაცა ისე იგი ვინმე მოიგონა და ესია. ანუ სიმაძღრის მერე დაკვირვებაა ეს ასეთი, რომ ბოროტი სული ადამიანს განგმირავს ზუსტად აი ამ ისრით. პირველია, თუ კი დაჩვეულია ადამიანი სიმაძღრეს, გემოთმოყარებას და სიმაძღრეს, აუცილებლად მოსდევს ეს. ამიტომ გახსოვდეთ, რომ ეს ჭამე არ ჭამეს საკითხი და სიმაძღრემდე არ მისვლა არ ნიშნავს ლოკალურად კონკრეტულად ჭამა არ ჭამის საკითხს. თქვენ ამითი ადამიანი, ქრისტიანი ადამიანი თავს იცავ რისგან? იცი, შემდეგი ისრისაგან, რომელიც ბოროტს აქვს გამზადებული. აი დღეს ამიტომ არის, აი ადამიანები გემოთმოყარე გახდა დღეს ადამიანი ამ ნაერფერობაში, მიხვდით, რაღაცნაირად სულ ისე იგი ნაირ-ნაირ რაღაცა საკვებებია, საჭმელია, აგერ ჩვენ ხო ბევრჯერ გვისაუბრია რა, სამარხოა უკვე ყველაფერი.
სამარხოა ისე იგი რავი ძე ხვიც გამოიგონეს ისე იგი რა ვიცი მე მგონი ყველაფერია უკვე ხორციც არის უკვე ესეთი რას გულისხმობ ანუ შემადგენლობა ისეთია ხომ რომ შეხედავ ხორცია მაგრამ თითქოს სამარხოა არ ვიცი რას აკეთებენ და როგორ აკეთებენ არ ვიცი და ამიტომ იმდენად ისე იგი იციან ეს რომ აი სამარხო რა ყველაფერს აკეთებენ სამარხოს რომ ბოროტმა სულმა რა იცის მარხვა როდესაც დგებოდა Maşin არიყო მსგავსი რაღაცე. Იყო ხორცის ნაწარმი, იყო ხო რაღაცა რძის ნაწარმი და იყო ბოსტნეული. Დღეს ახლა როგორ არის ბოროტი სული იმდენად დაიხვეწა რომ ისე იგი ყველაფრისაგან შეუძლია გააკეთოს ის. Ანუ შენ ამას არა აქვს არსებითი მნიშვნელობა ბევრჯერ მითქვამს ახლა რომ ისე იგი თუკი შენ მარხვაში ადამიანი ჭამ გარკვეულწილად არ ვიცი აი დღეში მაგალითად ყველას უყვარს ალბათ ხო ახალგაზრდებს მით უმეტეს 300-400 გრამ შოკოლადს ხო პირობითად შენ თუ ისე იგი აწერია იქ იმას რომ ეს არის სამარხო და შემდეგ მარხვაში ჭამ 300-400 გრამ სამარხო შოკოლადს ეს არანაირი მარხვა არ არის პირველი ეს პირველი ეს რომ ეს მარხვა არ არის და მეორე კიდეც აქ მნიშვნელოვანია რა იცი ის რაც მიყვარს ამაზე უარის თქმა აქ იმაზე კი არა საუბარი კალორიებს კი არავინ გითვლის შენ მიხვდი ეს რძიანია თუ ის არის იმას რაც შენ გიყვარს ზოგადად ამაზე რო ადამიანს შეგიძლია უარის თქმა და აი დღეს აი დაიხვეწა ამას ვიძახე ბოროტი სული რისგან დაიხვეწა იცი იცის რომ თუ ნაყროვანებაში არ ჩააგდო ადამიანი და გემოთ მოყარებაში არ ჩააგდო ანუ უფრო სწორედ თუ ჩააგდო გემოთ მოყარებაში მერე მეორე ის არის მისი არის გამზადებული ეგრე გამზადებულია რომ მეორე ისრით განგმირავს ეგრევე ამას ხალხი ადამიანი ვერ წხვდება ჩვენც კი არ ვიცით ქრისტიანმა ადამიანმა სიმაძღრეს მოყვება ეს და ახლა თქვენ თუ გადახედავთ უბრალოდ გაგიჭირდება როგორ უნდა გადახედო ამ ყველაფერს მაგრამ თუ დღეიდან იქნებით ამასთან ყურადღებით მიხვდებით რა ისიცი თავისუფლებას იგზნობთ ამისგან იმიტომ რომ თქვენ ხშირად როდესაც მოდიხართ აი მრევლი რომ მოდის ხო ამ საკითხზე რთულია საუბარი ძალიან ძნელია ამ საკითხზე საუბარი რაღაცა სასულიერო პირთან ხო რაღაც ამ ისე იგი ამ საკითხებზე და ამიტომ მე ჩვენ მე ამიტომ გესაუბრები და შემდეგი საუბარიც იქნება ზუსტად ამ თემაზე რომ ზოგადად იცოდეთ რომ ეს ესე არის და თუკი თქვენ მიზეზებს ეძებთ გახსოვდეთ რომ ეს მიზეზები ამაში იმალება თქვენ აი უბრალოდ შეეცადეთ რომ ეს გააკონტროლოთ და მაშინ მიხვდებით უბრალოდ რამდენად ამისგან განთავისუფლ მეორე ისრისაგან იქნებით განთავისუფლებული. ამიტომ რომ რა წამს ადამიანი ისე იგი გემოთ მოყარებაში واردება და რა წამს ბოროტი მას ჩააგდებს გემოთ მოყარებაში და მაძღრობაში, ნაყროვანებაში მეორე ის არის მისი არის ისე იგი გამზადებული და მით უმეტეს კიდევ ვიმეორებ დღეს ჩვენი ახალგაზრდობა და მათ შორის ჩვენი მრევლიც ამ ამის არცოდნის გამო არიან გაუფრთხილებლები არ უფრთხილდებიან საკუთარ თავს აი ამ ამ კუთხით არ უფრთხილდებიან და ზოგ შემთხვევაში არიციან ამიტომაც დღეს ჩვენ ეს საუბარი რომ ვისაც სულიერ ცხოვრებაში ცოტა სრულყოფილება უნდა თუ უნდა რომ ცოტა წინ წავიდეს მიხვდი და უბრალოდ ვერ ხვდება რატო არის ეს გახსოვდეთ რომ ეს ხდება ამის გამო აქ იყავით ყურადღებით და ნახავთ რამდენად თავისუფალი გახდებით თქვენ უკვე აი ამისაგან აი ეს ნაწილი დიდი ნაწილი კიდევ შემდეგზე რო ვისაუბრებ ნახავთ რომ სხვარეები აღძრავენ ამას მაგრამ უდიდესი ნაწილი იცოდეთ აი აქედან მოდის მაძღრობიდან და მოდის გემოთ მოყარებიდან და ამას თუ გაანთავისუფლებთ მიხვდებით რამხელა ლოდი ნაწილი ლოდისა როგორ მოგეხსნება და აი დაიწყებთ თავისუფლად ამაზე ესე იგი მასზე გაბატონებას დაიწყებთ აი ამ ვნებაზე და ამ მოკლედ ცოდვაზე გაბატონებას დაიწყებთ და აი შემდეგ არის მართლაც რა საჭმლითაც არ უნდა აივსოს მუცელი გარყვნილების თესლ შობს იგი ნახეთ ასახის მართლაც რა საჭმლითაც არ უნდა აივსოს მუცელი გარყვნილების თესლ შობს იგი რატო ანუ აქ მნიშვნელობა არა უკვე რომ რითი ესე იგი დანაყდა ადამიანი აქ მიხვდით რა წამს ადამიანი დანაყდა და სიმაძღრე დაეუფლა მას გემოთ მოყარებიდან გამომდინარე მას სიმაძღრე და სურო სამარხო ჭამოს და ეხა ნახეთ გავაგრძელებ ჩვენ რას ამბობს კიდე სურო სამარხო ჭამოს მაგრამ მაძღრობამდე მიხვედე ამას აუცილებლად ადამიანში მოკლედ აღძრავს ეს ასევე არამხოლოდ ღვინისაგან გაბრუებულობას ჩვევია გონების თრობა ანუ ღვინით კი არ თრებაო მარტო გონებაო არამედ
წყლის სიჭარბეს და ყოველგვარი საჭმლის ზედმეტობაც გრძნობა დაკარგულსა და მთლემარეს ხდის სულს. Ანუ არა მარტო ის, რომ ღვინი დალი ადამიანმა და არამედ გადამეტებული მიღება, წყლის გადამეტებული მიღებაც კი, როდეს ანუ ორგანიზმს ანუ ისეთ მდგომარეობაში აქცევს, რომ მისი გონება უკვე არ მუშაობს ისე. Ეხა რა არის იცით, ეს კასიანე რომაელი უფრო მეტად წერს ადამიანების მიმართ, რომლებიც ამას ყურადღებას აქცევენ. Çünkü sekhla zahmetliyor, o desa çünkü çukuruya magali tada çalsa davet afedit, ko davet sas sekhla rahatına var, sekhla çalışdale o aşeyle bakat soykam der, o ağaç darç olur, ha normal olur ta. Eset rogo şeyle bakı kos çodwa, çodwa araris, mekudet ubralı ta karis kurad gibisam var. Şen tu sak utar sulis sulis mi mart kurad gibit kar, maşin kude bişen rom, ayız gadamete bulitun da çalışdale va. Როგორ ისე იგი ამძიმებს შენს სხეულსაც და მერე შენს სულსაც და რა გრძნობები გეუფლება მაშინ როდესაც გადამეტებულად დალიე წყალი თუნდაც და აღარ ლაპარაკობ ეხლა მე ღვინის დალევაზე ხო თავისთავად ა გამორიც როდესაც გადამეტებულად ღვინის დალევა ხდება კი იცით რა წუთისოფელში აი ძიმე ცოდვა ყოფილა და რაიმე ისე იგი უგუნურება ჩაუდენია ადამიანს ყველაზე მეტად ჩაუდენია ისე იგი თრალს და ნასვამს და ისე იგი არ აქვს ამას მნიშვნელობა ღვინით იქნება ადამიანი მთრალი თუ ადამიანი სხვა რამით იქნება ისე იგი გონება დაკარგული ამიტომ ის უკვე საკუთარ ნებას ვეღარ ფლობს თავისთავად ამიტომ წყალზე ამიტომ გითხარით მეხდით ჩვენთვის შეიძლება უცხო იყოს თქო ამიტომ რომ ჩვენ ახლა არ უკვირდები ჩვენ შეიძლება ადამიანმა რომ ღვინო დალიოს ამას უკვირდებოდე რომ რამდენად ისე იგი გონებას კარგავდა რამდენად ადამიანი ისეთ რამეებს აკეთებს რაც არ არის ისე იგი მოსაწონი ადამიანის მაგრამ წყალზე უფრო ეს ეს გამახვილებულია ყურადღება მამები ვთქვათ ან შეიძლება ერთშიც იყოს ადამიანი ვინც ამას ყურადღებას აქცევს ამიტომ მოკლედ ორივეზე არის ა გამახვილებული ყურადღება და ნახეთ რაც წერია თუნდაც სოდომელებისთვის არათუ ღვინითა და მრავალგვარი საჭმლით გაბრუებულობა გახდა დაღუპვის მიზეზი არამედ პური სიჭარბე თანახმად წინასწარმეტყველისა ანუ სოდომი და გომორი იცით ხო მისი ის ხო რომელიცაც უფალმა ცეცხლი აწვიმა ხო ეს იყო გარყვნილების უმაღლესი ესე იგი ზომას იყო მიღწეული და ესე იგი აღრევა ხდებოდა ყველანაირი ცოდვის აი ცოდვისა თუნდაც რასაც დღეს ესე იგი ბიბლიურად ხო ასე ქვია და დღეს თითქოს ცდილობენ რომ წარმოაჩინონ როგორც ესე იგი ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა და თითქოს ადამიანის ნორმა ასე უნდა იქცეოდეს და აი ნახეთ რას წერს წინასწარმეტყველი ესე იგი ეზეკიელი რის გამო მოხდაო ანუ იმის გამო კი არ მოხდა იქ რომ ღვინოს სვამდნენო ბევრსო უმეტეს შემთხვევაში არამედ ნახეთ გარნა ესე უსჯულოება ის სოდომისი დისაშენისა ამპარტავნება და სისავსით ანუ ღორმუცელობა ნიშნავს სისავსეს ნიშნავს ღორმუცელობით პურისათა და იაფობითა ნუკვეულობისათა უდარდელობა ანუ უკვეულობა არის უდარდელობა ანუ უდარდელად იყვნენ და ღორმუცელობაში იყვნენ ადამიანები ის კი არ იყო რომ იქ მიხვდით რომ რაღაცა ღვინოს სვამდნენ რაღაც ნაყროვანებით იმდენი ქონდათ პური გარშემო ძალიან იყო გაჭირვება და იმდენი ქონდათ მათ პური და ანუ სიმაძღრე იქამდე მიდიოდნენ უკვე რომ ადამიანები იყვნენ როგორ იცით აი უდარდელობაში იყვნენ გადასულები და როდესაც უდარდელობა ქონდათ მათ აი ზუსტად ამ ცოდვაში და ნახეთ იგი და ასულნი მისნი ესე იყო მის შორის და ასულთა მისთა და ძეთა გლახავისა და დავრდომილისასა არა უყრობდეს ანუ საერთოდ უგულისხმოვები იყვნენ გაჭირვებული მოდიოდა და მას არ ეხმარებოდნენ და გახსოვთ თქვენ რომ ლოთთან რომ მივიდნენ სამი ანგელოზი ხო გახსოვთ ამის დადასტურება ეს არის სამი ანგელოზი რომ მივიდნენ რომ აი ეს ცეცხლის წვიმა უნდა მოსულიყო და ლოთის გამოსაყვანად და თავისი ოჯახის გამოსაყვანად მივიდნენ აი იმათ იქაც კი მივიდნენ თუ გახსოვთ და რასეუნებიან ხო იმდენად გონება დაკარგულები იყვნენ იმდენად ამ სიმაძღრით იმდენად ამ ღორმუცელობითა და იმით იყვნენ ისე იგი ჭკუა დაკარგულები რომ ამ ანგელოზებზე უნებოდნენ რომ ეგენიც გამოიყვანეთო ჩვენთან რომ ჩვენნაირები უნდა გავხადოთო ესენიც იმდენად წარმოიდგინეთ რამდენად გონება დაკარგული შეიძლება იყოს ადამიან ამიტომ წუთისოფელი და სამყარო რომელიც ჩაძირული არის რაში იცით
ახლა თქვენ რა გონიათ დღეს რომ ესეთი ტენდენცია რო წამოვიდა რომ აი ეს წეღა რაც გითხარით რომ იგივე ეს ისე იგი სოდომური და გომორის სოდომისა და გომორის ცოდვა რო ხომ იხვდით უკვე ნორმად იქცა იცი რატომ მოხდა პირველი საფეხური სამყარომ გაიარა იმდენად იმაში არის ვერცხლის მოყარებაში იმდენად გემოთ მოყარებაშია იმდენად არის აი ჭამასმაში ჩაძირული მიხვდით მეორე სხვა რა უნდა მოგინდეს თავისთავად ახლა მოუნდა რომ ჭამასმა არის ჭამასმა არის უკვე შეგვიძლია მიხვდით მაგრამ ახლა უკვე მეორე გვინდა ეხლა ეს გავხადოთ უკვე ნორმად გამიგეთ და ხშირი შემთხვევაში გახსოვდეთ ერთი რამ რომ ძალიან ცუდი რა შეიძლება მიუღებელი რამე თქვა მაგრამ მე სხვა რამეს გულისხმობ ახლა რომ ხშირ შემთხვევაში ღვთისგან არის ხომ აი ჩვენ იმითი არ მინდა თქვა რომ ეხლა კარგია რომ ჩვენ ისე იგი შეიძლება გაჭირვებით ვცხოვრობთ რაღაცა მაგრამ მიხვდით რას გულისხმობ უბრალოდ ხშირ შემთხვევაში აი ამ ნაყროვანებას გვაცილებს შეიძლება ღმერთი გამიგდოს ზედმეტად იმიტომ რომ გჩვევია ჩვენ ხო ყველაზე მეტად გჩვევია როდესაც ჩვენ რაღაცა მეტად გვაქვს რაღაცა ცოტა ისე იგი ორკაპიქს მოიგდებს ადამიანი და რაღაცა ყველაზე მეტი რო კითხო რა უნდა გააკეთოს პირველი იწყებს მაგას რომ ნაირნაირი საკვები და აი გადით თუ გინდათ ხო აი ჩვენ ხო რაღაცა გაჭირვებულ პერიოდში ვცხოვრობთ ეხა ბოდიშს ვიხდი ვიღაცას არ ეგონოს რომ ვინმეს განკითხვით ვიძახი მაგრამ უბრალოდ ფაქტს აღნიშნავ ხო აი შედით ნებისმიერ თუნდაც ისე იგი რესტორანში იმაში ხო გადავსებულია აი გადავსებულია თქვენ ვერ ნახავთ რომ სადმე ადგილი ნახოთ უბრალოდ ხო ანუ გჩვევია ეს ამის თქმა მინდა რომ თუ კი ადამიანს ანუ ჩვენ ისე იგი აქვს ადამიანს ფული მაშინ პირველი რასაც აქვს ყურადღებას არის მოკლედ ერთი ვერცხლის მოყარება ხო და მეორე მოკლედ აი ჭამდა ამის მერე შემდეგი ნაბიჯი იცოდეთ რო არის ეს უკვე შემდეგ მოყვება ამას ეს და ერი იქნება ეს თუ სამყარო იქნება თუ ისე იგი არ ვიცი ქალაქი იქნება თუ სოფელი იქნება ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ ნაბიჯზე გადადის მე ქალაქებში და სოფლებში სადაც ამის პრობლემა არ დგას აი იქ აი ვნების ანუ ამ ვნებით არიან ადამიანები შეპყრობილი აუცილებლად მეათ აუცილებლად ესეთი სნეულები იქნებიან. ამიტომ ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ამას, გამიგეთ, აუცილებლად გაფრთხილება გვჭირდება, რომ ეს სულიერი კანონი არის და ეს ისე არ არის, არ გეგონოთ თქვენ, რომ ეს რაღაცა მოგონ, ეს არის დაკვირვებიდან. ადამიანი, რომელმაც დაცალა თავისი შინაგანი და მიხვდა რას, რომ მიხვდა ძალიან მნიშვნელოვანს, როდესაც დანაყდებოდა, როდესაც გაძღებოდა, როდესაც აი ესე მოკლედ პირველი რაც უტევდა მას, იყო აი ეს მოკლედ ბოროტი ის არის რომელიც მოკლედ ადამიანს აქვს საჭმელთა მოხმარება მისაღებია იმდენად რამდენადაც ეს სიცოცხლისთვის არის საჭირო და არა იმდენად რომ გულისთქმის ვნებებს ვემონებოდეთ თანაშეზომილი და გონივრული მიღება საჭმლისა სხეულის სიმრთელესაც განაპირობებს და ამასთან არც მის სიწმინდეს ახოცავს ანუ ზომიერი მიღება საკვებისა ზომიერი მიღება საკვებისა თავისთავად არა მხოლოდ სულ სხეულის აი დღეს ექიმებს რო კითხოთ ყველა მაგას გეტყვით ხო ვინმე როდესაც აი რომ მიხვიდეთ ნებისმიერ დიეტოლოგთან თუ იმეს და ვისაც თქვათ პრობლემა აქვს რაღაცა შეიძლება კუჭნაწლავისა ან თავისთავად რაღაცა და იმას ვისაც დიეტას უნიშნავე პირველი ეუბნებიან მაგას ზუსტად რომ მიიღე შეიძლება ბევრი ანუ რამოდენიმეჯერ ესე იგი მიირთვა დღის განმავლობაში მაგრამ იმდენი მიირთვი ცოტა-ცოტა მიირთვი, ცოტა-ცოტა მიიღე, საკვები რომ ისე იგი არ გადახვიდე ამ იმაში, აი სიმა, იმიტომ რომ სიმაძღრე და განუზომელი ესეთი საკვების მიღება სხეულსაც ვნებსო. აი ნახეთ ახლა ეს პერიოდი, როდესაც კასიანე რომალე ისე იგი მოღვაწეობდა საერთოდ მაშინ ექიმებიც არ იყვნენ, ხო? ზოგადად ესე დღეს რომ მედიცინა განვითარებული, სულაც არ იყო განვითარებული მედიცინა და წარმოიდგინეთ ახლა ეს თავის დაკვირვებაზე იძახის ამას. ანუ ის რომ მეც რო ჭა მეც რომ მიიღებს საკვებსო ესო სულსაც უნებსო და მათ შორისო ხორცსაც უნებსო იმიტომ რომ ჯამრთელობას ისე იგი არ უწყობს ხელს ადამიანისას ხო და შემდეგი რაიმე საჭმლის მიმღებმა მანამდე უნდა შეიკავოს თავი ჭამისაგან სანამ ჯერ კიდევ შენარჩუნებული აქვს მას ნდომა ანუ წეღარა და ნუ დაელოდება იგი სიმაძღრეს
Anu cegan rastuit, ho isegi ragat zoma unda kondes adamia shenarchunebuli unda kondes moglet zoma. Imito ro Pavle Mociculi bzanebs ustat amas, moqavs Pavle Mociculis is rom khortse zrunuas gulistkmat nu gaixti. Gulistkma nishnavs ra, gaxsot saxarebashia, sadatsa saunje sheni, muntsa aris guli shen. Rodesat chen saqmelshi khar tliana chapruli da ragat ik kholodam kholo cheni goneba aris motsuli am saqmlit, tavistava cheni mteli gulistkma magazia gadasuli, amito ro ai khshirat vartkhome rogori chit, ai zalyan dghis ganmavlobashi rodesat ara gaqs adamias miqebuli saqvebi da saqshi ro miqval da ai abot isegi saqvebso gamoiqevda, ai ik gamoichino adamianma es ragatsa zomiereba და მიუხედავად იმისა, რომ დღის განმავლობაში არ მიგიღია საკვები და მაშინ ადგე იქიდანაც, რომ ბოლომდე მოკლედ არ დანაყრდე, ესეც მოკლედ არ არის ხომ ადვილი. ასე რომ სულისრულ სიწმინდეს მხოლოდ საჭმელთაგან თავშეკავება როდი ხდის შესაძლებელს, არამედ სხვა სათნოებანიც უნდა თანხდებოდნენ მას. მართლაც საქმისადმი მორჩილებისა და სხეულის დამაშრალობის გზით დიდად შეგვეწევა ჩვენ ქვემდაბლობა. Ანუ ყველაზე მთავარი, აი გახსოვდეთ ყველას, რომ ყველაზე მთავარი და უმნიშვნელოვანესი ეს არის, ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ, ეს არის სიმდაბლე. ყველა ცოდვას ერეო. მე ბევრჯერ მითხავს და მიხსენებია და დღესაც ვახსენებ ამას, რომ გახსოვთ ანტონი დიდს ჰქონდა გამოცხადება, უცებ თვალი აეხილა და დაინახა, ისე იგი მახეები, რომელიც დაგებული ჰქონდა ბოროცულს სამყაროში, მახეები ჰქონდა დაგებული ესე ბოროცულს და რო დაინახა განცვიფრდა და ეუნება უფალო, ამას ვინ გადაურჩება? ანუ ისე იყო გაბმული მახეები, რომ ამას ვინ დააღწევ თავსო და ვინ გადაურჩებაო? და ასე მუთხრა, რომ ანტონიო, დაბლა დააკვირდი, თავმდაბალნი დაბლა მხარე იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, ვინც აი ძალიან თავმდაბლად შეძლებდა ამ გაბმულ მახეებზე ქვეშ გაძრომას. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ მხოლოდ და მხოლოდ თავმდაბალ ადამიანს ვერ ერევა ბოროტისული. ანუ არანაირი მახე, რომელიც შეიძლება სწორ თავმდაბლობას გულისხმობ, არა იმას, რომ დღეს თვითონ რო ყვირიან ადამიანები, ვაიმე ყველაზე ცოდვილი ვარ და ვაიმე ესე და ეს, არა. თითქოს არა, ეს არის შინაგანი თავმდაბლობა, დაბალგონებრიობა ადამიანისა და აი ეს არის ყველაზე დიდი, გახსოვდეთ, აი რა ცოდვებსაც ჩვენ ახლა შემდეგ გავივლით, ეს რვავნება, რომელიც არის მოცემული, ხო, ყველაზე მეტად დაიძლევა თავმდაბლობით. თუ კი თავმდაბლობა არა გვაქვს, თავმდაბლობა არ აქვს ადამიანს, დამიჯერეთ რა, აი და ყველა ეს ცოდვა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ყველა ეს ცოდვა მოერევა მას. ყველა ცოდვის მახეში გაგახვევს მაინც ბოროტისული. ამიტომ თავმდაბლობა ყველაზე მთავარია, რომ ისე იგი ამას გვიწერს ჩვენ წმინდა კასიანე რომაელი, რომ მართლაც საქმისადმი მორჩილებისა და სხეულის დამაშრალობის გზით, როდესაც მარხულობ სხეულს და მარა, დიდად შეგვეწევა ჩვენო ქვემდაბლობა. ანუ თავმდაბლობა ადამიანისა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს უნდა ჩვენ განვახორციელოთ. რა არის იცით მე, რატო ახლა, რატო საუბრობ ამაზე და რატო დავიწყე ამ ყველაფერზე მოკლედ საუბარი, რომ ისე იგი ჩვენ რაღაცა ესე თითქოს დრო და დრო გადის ეს წლები, მიხვდით, ანუ გადის წლები, ჩვენი სამრევლო ცხოვრებაც ესეა, მაგრამ არაფერი წინ არ მიდის, მიხვდით? აი არაფერი თითქოს აი სულიერ ცხოვრებაში ადამიანს წინ არ მიდის და არ ვიცით ეს სულიერი კანონები როგორ არის. შემდეგ რა არის იცი, დასაცინი ხდებით ხოლმე ხშირად. დასაცინი ხდებით ხოლმე იმ ადამიანებისა, რომლებიც გარეთ არიან და უყურებენ ჩვენს ცხოვრებას, თითქოს საეკლესიო ცხოვრებას და ძნელად აკავშირებენ ხოლმე სახარების სულს, ისე იგი ჩვენს მოქმედებებთან. ამიტომ ჩვენ თუ რეალურად ცხოვრებაში არ დავიწყეთ საქმის კეთება, მაშინ ჩვენი ცხონება და ღმერთთან მკვიდრობა ძალიან საეჭო იქნება, მიხვდით? ჩვენ უნდა რეალობაში განვახორციელოთ ეს. თავმდაბლები უნდა გავხდეთ, მიხვდით? აი რომ მიხვალთ სახში ახლა დღეიდან, ხო გაიგეთ ეს, ხო? აი ამ ზომიერებას არა მხოლოდ მარხვაში უნდა იცავდეთ. აი როდესაც საკვებთან გვაქვს თქვენ, აი მიხვალთ თუ არა საკვებთან და საკვებთან გექნება თქვენ ურთიერთობა, უნდა აუცილებლად გაიხსენოთ ეს სულიერი კანონი. და თქვა, რომ ეხლა მე თუ ეს არ დავიცავი,
იხდით აუცილებლად ამითი ხელს ვაძლევ მე იმას. ამიტომ რომ ჩვენ როგორ ვართ, იცით, მე მარტივია ძალიან, მოვიდე და ახსარება ვთქვა. ახსარებაში მოდის ადამიანი და იცი რა, აი ნაყროვანებით ხო მიხვდია ეს რაღაცა და ეს არ არის რა მინდა გითხრათ, იცი რომ ეს იოლად არ არის ეს საქმე, მიხვდით. ეს ანუ ამას უნდა აკეთებდე ადამიანი. საჭმელთან შენ დამოკიდებულებას ყოველდღიურობაში უნდა ამჟღავნებდე. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ აი ესეთი მყარი საკვები, რაც დღეს გვაქვს, ეს საკვები ჩვენ აღარ გვექნება. მიხვდით, ჩვენ გარდაცვალების მერე სიმყარე საკვებისა აღარ ექნება ადამიანს. ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება საკვებისადმი ძალიან ფრთხილი უნდა იყოს ეს. ფრთხილი უნდა იყოს მოზომილი, მაგრამ კიდე გეუბნები ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს როგორი. აი რომ ძალები არ მოგაკლდესო. მიხვდით, ხორციელი ძალები იმისთვისო ცოცხლად იყვი ადამიანი და ჯანმრთელი იყო. ამაზეა აქ ლაპარაკი და მეტი არაფერზე. საჭმელი მხოლოდ ჯანსაღისთვის, სხეულისა, რომელიც მერე სულს მოემსახურება. სულს მოემსახურება, რომ მან ლოცვა შეძლოს, მეტანიების კეთება შეძლოს. აბა დაუკვირდით რამდენია ხოლმე ჩვენთან ახლა სამრევლოში და ისე და ზოგადად, რომ მოდიან ხოლმე და იძახიან, რომ იცი რა, შეიძლება რომ დაჯდომილმა წავიკითხო. მიხვდით, აი ჩვენ რომ დაჯდომილმა წავიკითხო ან ესე, ჩვენ რომ ეს თუ გარედან ეხლა მოვედით და უკვე პრობლემებით მოვედით ხო, მაგრამ თუ კი ჩვენ შეიძლება ეს გაგვიჩნდეს ეს პრობლემა ნაადრევად, თუ კი ამას არ მივაქცევთ ყურადღებას და ჩვენ რო აი წარმოიდგინეთ ამ სულიერი ცხოვრების მიმართ ყურადღებით ყოფილიყავით წლების უკან, დღეს უმეტესად ფიზიკურადაც ჯამრთელები ვიქნებოდით და სულიერადაც უფრო მეტად ჯამრთელები ვიქნებოდით. ამიტომ დღეს, ანუ ჩვენ ვაგრძელებთ თითქოს, ანუ საეკლესიო ცხოვრებაში ვარ, წლები გადის, მაგრამ იგივე პრობლემები დგას. საჭმელთან მიმართებაში დღეს ამაზე ვსაუბრობთ, მე დანარჩენზეც გეტყვით. ჩვენი დამოკიდებულება არ იცვლება. აი მიხვდით, ანუ მარტივად ვწოდავთ ამას. მარტივად ვწოდავთ თითქოს საჭმლისადმი ჩვენი დამოკიდებულება იყოს აი არაფერი რა, ქრისტიანისა რა მოხდა ჭამეგაც მთელი დღე არ მიჭამია და გამოსული ვარ და რაღაც ახლა საჭმელიც აღარ ავჭამო და არ არის სწორი დამოკიდებულება ეს, გამიგეთ? ეს არ არის უბრალოდ ჭამი არ ჭამე საკითხი. აქ არავინ გეუბნება თქვენ რომ რაღაცა საჭმელი და პირველი არის ის რომ აი საჭმელთან დამოკიდებულება მე სხვა ვნებებს აღძრავს, სხვა ისრით იგმირებით, გამიგე და იმას უკვე ვერ აკავშირებთ ერთმანეთთან. არ ვიცი ესე რატო ვარ. მიხვდით, აი ესე რატო დამემართა, ისე რატო დაემართა ადამიანს და ჩვენ ხშირად ამას ამის მიზეზს ვერ ხვდებით ხოლმე და ამის მიზეზი ამაში დევს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხვდებოდეთ ჩვენ ამას. აი ძალიან გთხოვთ ყველას რომ აი არ ეგონოთ ხშირად აი როდესაც შეგეკითხებიან ხოლმე ხო აი საჭმლისადმი დამოკიდებულებას, იცოდეთ ეს. ეს ნამდვილად იცოდეთ, იმიტომ რომ ხშირად აი მე მინახავს ისეთი ადამიანი, რომელიც მაძიებელი არის ქრისტიანობისა, ბევრჯერ ყოფილა რომ ისე იგი დაუსია კითხვა და შეკითხვა იმისთვის მორწმუნე ადამიანისთვის, რომელიც წლებია ისე იგი ტაძარში არის, მიხვდი და ანუ იმ ადამიანს ისე შეშინებია ისე იგი ხომ მიხვდი, აი ესე და წყალზე და პურზე უნდა იყო და იმაზე, ანუ შინაარსი კი არ უთქვამს თვითონ საჭმელთან რა დამოკიდებულება უნდა გქონდეს, არამედ ხომ მიხვდი, აი ამ დროს ეს უნდა ჭამო, იმ დროს ეს უნდა ჭამო, ოთხშაბათი, პარასკევი უზეთო უნდა იყო და ხა ეს ადამიანი კი ბატონო, ეს კარგია, ესა შეიძლება შეასრულოს კიდეც, მაგრამ მან ვერანაირი სულიერი საზრდო ვერ მიიღო საქედან, მიხვდით? სულიერად შეიძლება სულაც ვერა და მე შემდეგ არის ხომ ესე რომ ხშირად გვიწო, ანუ უნდათ ხომე რომ ქრისტიანობა დააკავშირო ფანატიზმთან, ხომ მიხვდი? აი რაღაცა ჭამი არ ჭამასთან და ფანატიკოსები ხარ და რას, ანუ ჩვენ არ მიხვდით? აი ეს რაც გელაპარაკეთ, გახსოვდეთ ახლა მარტო თქვენ არა, ვინც დღეს ამას ნახავს და ვინც გვიყურებს ხო, ყველას მინდა გითხრათო, ქრისტიანობაში, მართლმადიდებლობაში ეს ასე არ არის. უბრალოდ არ არის ეს ყველაფერი. აქ ვიღაცას მოუნდა უცებ და საჭმლისადმი ესე და რომ ანუ აბა ეხლა დადექი და ისე იგი წყალდალიე მარტო და პურიჭამე მარტო და ზეთი არ უყო საჭმელს და ეს ასე კი არ არის. ვინმეს ეს კი არ ადარდებდა რომ ვინ რა შეჭამდა. აქ არის ლაპარაკი ზუსტად ამაზე, ზომიერება რო ისწავლოს ადამიან ჩვენი დამოკიდებულება საჭმლისადმი ზომიერების და რა თქმა უნდა ხა თუ კი შეძლებთ, მე მითქვამს ხოლმე რომ
რავიც უკვე გაუნდა გამოვიდეთ იმ ასაკიდან და ესეც თავისთავად ქადაგება იქნება ჩვენ იმ ადამიანების მიმართ რომ დავანახოთ ზუსტად მართლმადიდებლური მარხვა მე გირჩევთ მე არ ვიძახირო დღესვე გააკეთოს მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა წავიდეთ იქითკენ რომ გახსოვდეთ აი რასაც აწერია უბრალოდ სამარხო აი იმას უნდა მოვერიდოთ ჩვენ ანუ რას ნიშნავს რომ იმდენად ანუ გაურკვეველია ის განაისო ვინმე მოგვატყუებს რო არ იქნება სამარხო. ანუ გულისხმობ რა სიცი აი სამარხო კარაქი, სამარხო მაიონეზი, სამარხო შოკოლადი. ანუ რასაც ჭირდება ბირკა რო სამარხოა და თავისთავად არ ნიშნავს ბოსტნეულს ჭირდება რო დააწერო სამარხოა, არ ჭირდება ხო? თავისთავად ბურღულეულს ჭირდება რო დააწერო სამარხოა, არ ჭირდება. თავისთავად იმას არ აწერს არავინ და აი იმას რასაც აწერია რო ეს არის სამარხო, თავისთავად ეს უკვე ნიშნავს იმას რომ რაღაცა ისე იგი როგორ გითხათ იცი არ მინდა უბრალოდ აი ნუ მიიღებთ ისე რომ აი რაღაცა ვიღაცა არ ჩათვალოსო ჩვენს ჭამა არ ჭამამდე დაყვავს რაღაცა მე ვიძახი რა სიცი აი ნაბიჯი რო გადადგა ადამიანმა რა სრულყოფილებისკენ უფრო მეტად შინაარსიანი რო გახდეს შენი მარხვა გამიგეთ რაღაცნაირად მარა გახსოვდეს პირველი არის მაინც ის პირველი არის ზომიერება არა კალორიულად რას შევჭამ, არამედ ზომიერად ჭამ. ჯერ პირველი ეს უნდა ვისწავლო, ზომიერება უნდა ვისწავლო. აი მეორე უკვე შემიძლია მეორე ნაბიჯი გადავდგა, რომ უკვე რა ვჭამ. აი იქ უკვე შემიძლია გადავდგა ნაბიჯი, რომ აი პირდაპირ ეხლა ხო გეუბნები, ჩვენი მარხვა როგორი იყო, იცით? მზის ჩასვლამდე ანუ ქრისტიანები ასე მარხულობდნენ, მზის ჩასვლამდე არ ჭამდნენ საერთოდ. დღეს ეს ტრადიცია აქვთ მუსულმანებს. მარხვის დღეები კი ცოტა აქვთ. მაგრამ ისე იგი თუ მარხულობენ რომელი დღეცა აქვს მარხვისა მზის ჩასვლამდე ისინი არაფერს არ იღებენ ანუ ეს ჩვენი მარხვა იყო ამიტომ რომ ისლამის ანუ სარწმუნოება ისლამი მე-6 საუკუნეში დამკვიდრდა ის მარხვა ჩვენი იყო და მათ ჩვენგან აიღეს ეს მარხვის წესი ძველ აღთქმაშიც იყო ეს და ახალ აღთქმაში მით უმეტეს იყო მაგრამ ჩვენ ისე იგი გავაუბრალოვეთ, გავაუბრალოვეთ რა მინდა რომ თქვა რომ ისე იგი უყურადღებოები გავხდით. და აი მეორე უკვე ეს მამები მაგითო წერდნენ ამას. რომ რონახეს რომ ერი მიეცა, მიხვდით მარხვის ფორმები შეიცვალა რაღაცა, აი ეს მამები გვაწვდინდნენ მე სულიერ სარდოს, საზრდოს, გვეუბნებოდნენ რომ გახსოვდეთ, თქვენ თუ ჭამას მას მიეცემით, მერე ვნებებსაც მიეცემით სხვას. და ამიტომ გვიწერდნენ მამები, ეს სათნოების მოყარეობის მამები, აქ არის სამტომათ არის და კიდე ითარგმნება, ძალიან კარგი წიგნები არის ეს და სულიერი წიგნებია და ჩვენ ბევრჯერ გვითქვამს, რომ ამ წიგნებს უნდა ვეცნობოდეთ და ამით უნდა ვცხოვრობდეთ რა. აქ არის ცხოვრების წესი, რითიც ჩვენ უნდა ვცხოვრობდეთ. ხშირად მონაზვნებისთვის არის, მაგრამ ჩვენ ამიტომ ვართ სასულიერო პირები და მოძღვრები ამიტომ ყავთ, რომ კონკრეტულ რაღაცას რო წაიკითხავთ, მიხვიდეთ და უთხრათ, აი ეს მე როგორ განვახორციელო ჩემ ყოფაში, ჩემ ცხოვრებაში, ჩემი რეალობიდან გამომდინარე, სად ვცხოვრობ, როგორ ვცხოვრობ, ოჯახში ვინ მყავს, რისი შესაძლებლობა შეიძლება აი ამ ერთი თუნდაც წმინდა მამის ნაზრევიდან მე რო გამოვიყენო. ამიტომ აი მოკლედ დავიწყოთ ეს. აი დავიწყოთ, შევეჭიდოთ, დამიჯერეთ, აი თავში არის ხომ ცოტა რთული რომ გაგვიჭirdება. მიხვდით? აი გაგვიჭirdება, იმიტომ რომ ინერციით ისე ვართ უკვე წასულები. მიხვდით? აი ისე ვართ წასულები ინერციით, რომ თანა რაღაცებს თვლიდით, რომ ესენი ცოდები არისო, ისე მივდივართ ჭამაჭამაში სიმაძღვრემდე, რომ გონია, რომ ხომ მიხვდი, არ არის ეს ცოდვა და თავში გაგიჭirdებათ, მაგრამ აი ახლა მე ვფიქრობ ამ საუბრის მერე აი ეს ბოლო ლუკმას რო ხელში დაიჭერთ, რომ აი ხაი ხო გახსოვთ როგორ არის ხო? ა შევჭამო არ შევჭამო დამატებას რო აპირებთ ხოლმე რომ და დავიმატო გაიგე და დავიმატო არ და თან მინდა თან არ მინდა აი მაგ დროს გაჩერდით მოკლედ რა აი დამიჯერეთ თუ კი თქვენ ამას შეძლებთ რა ქნათ იცით გავიდეს 1 საათი გავიდეს 40 წუთი გამიგეთ გავიდეს მოიგე იქ ბრძოლა მოიგე საკუთარ თავთან მაგრამ გავიდეს ხანი და მე არავინ გიშლის მიხვდი აიღე და მიიღე ის საკვები მაგრამ აი შეეცადე რომ იმ დროს ოდესაც აი უკვე რაღაცა სხეული მამიიღო თავისი საზრდო რითიც მოკლედ ცუდად არ გახდება ახლა და იმასი რა ქვია რაიმე დაავადება შეიძლება არ შეიძლება რომ შეხვდეს და რამე ავანტყოფობა არ ზძლევს მას აი ამ დროს გაჩერდით აბა აი ამ დროს გაჩერდით და თუ შეძლებთ აი ეს გავაკეთოთ ჩვენ და ამითი უთხრათ ჩვენს გარშემო მიხვდით და საოცარი იქნება თქვენ რომ სტუმრად მიხართ ვინმესთან სტუმრად რომ მიხართ ვინმესთან და აი ამაზე ისაუბრებთ
Stumrat რომ მიხვალთ ვინმესთან და ხომ მიხვდით, ის კი არა, იმას კი არა თქვით, ვაი თქვენ რომ ახსოვთ პავლე მოციქულის ძახის რომ ჭამელი არ ამჭამელს ნუგანი კითხავს და არ ამჭამელი მჭამელს ნუ შეურაცხყოფს. ჩვენ ვინმეს კი არ შეურაცხყოფთ, ვისაც როგორ უნდა ისე მიიღებს და როგორც უნდა ისე ცხოვრობს, მაგრამ ნახეთ ახალს მიუტანთ მათ. Არა მხოლოდ სულიერი სიჯანსაღისთვის, არამედ ფიზიკური სიჯანსაღისთვის. აი ეს მაგალითი იქნება თქვენ, ვიცი რა არ ვჭამე აქამდე. მიხვდით, აი ცოტა მიიღეთ, ცოტა მიირთვით და ერთხელ ერთმა უბრალოდ ერთმა რა მეუფემ დაგვარიგა ასე ერთხელ, მეუფე ანდრიამ დაგვარიგა ასე რომ ესე იგი რამოდენიმე სადღაც ისე იგი ტაძრის კურთხევა იყო რაღაც ხო მიხვდით და რაღაც იქ რო გამოვედით ხო რაღაცა სტიქაროსნები ვიყავით და ვაიმეო რა კარგი ტრაპეზი იყო ისე იგიო მოკლედ ისე იგი ძალიან ისე იგი დანაკრებულები ვიყავით და მაშინ გვითხრა სტიქაროსნებს რომ გახსოვდეთო იმდენი უნდა მიირთვაო ნებისმიერ ადგილასო ხუთი ადგილი რო ქონდეს მოსავლელიო მეხუთეთგანაც რო მიხვალო უხერხულობა რო არ იყოსო ცოტაო იქაც უნდა შეგეძლოს რომ მიირთო. ანუ წარმოიდგინე ისე იგი ისე უნდა ადგეო ყველა სუფრიდან. მიხვდით რომ შეგეძლოს მეორე სუფრაზე რომ ხვალ და იმ სუფრიდანაც ისე უნდა ადგე რომ სხვაგარო დაგიზახონ კიდე შეგეძლოს რომ ცირეოდენი მიიღო. ნახე როგორი სიფთხილი არის თვითონ დამოკი სიფთხილი დამოკიდებულება ეს არა მხოლოდ სულიერია და ფიზიკური არამედ რაღაცა ზნეობრივიც არის, ხო? რაღაცა უსტუმრად რომ დაგიძახეს, რომ შენ ცირეოდენი შეგეძლოს, რომ მოკლედ მიირთვა, მაგრამ ჩვენ აი ამას ვიძახით, დაუკვირდით, ნახეთ, ხომ მიხვდით რა რთული არის, ხო? ვითომ არაფერი, მაგრამ აი ერთი ისე იგი ერთ ცოდვაზე, რომელიც დღეს ადამიანს ალბათ სასაცილოდ არ ეყოფა, ხო? სასაცილოდ არ ეყოფა, ხა ამაზე ამდენი ლაპარაკი ღირს, როგორ არ ღირს თურმე. ჩვენთვის ღირს, ჩვენთვის ფასეულია. ვიღაცისთვის შეიძლება არ იყოს ეს ფასეული და ღმერთმა ყველას ისე აცხოვროს ყველა როგორათაც მოკლედ მათ უნდათ, მაგრამ ღმერთმა გონზე მოიყვანოს ყველა ადამიანი, რომ მიხვდეს ოდესღაც ამას, რომ ამ თუნდაც ისე იგი უვნებელი ცოდვის უკან, ვითომ უვნებელი ცოდვის უკან ძალიან ისე იგი მნიშვნელოვანი სულიერი კანონი იმალება, რომელიც შემდეგ საუბარზე მოკლედ გვექნება, რას აზიანებს ის ადამიანში. ერთმა შვიდობა მოგცეთ, შენდობას ვითხოვ ყველასაგან დღევანდელი და ისე იგი მამები ყველა მარხვის დღე პირველ კვირაში მით უმეტეს რომ თავდებოდა შენდობით ისე იგი ამთავრებდნენ ხოლმე ამ ისე იგი ერთად შეკრებას და შემდეგ კელიებში მიდიოდნენ ხოლმე. ჩვენ კელიებში ვერ წავალთ, მაგრამ ჩვენი სახლი ჩვენი კელიებია და ერთმა მოკლედ შვიდობით მიგვიყვანოს ჩვენ სახლებში და მოკლედ ხვალე შევხვდებით ღვთისმსახურებას. დალოცვილი და გახარებული იყავით.